გამარჯობა მეგობრებო. მოკლედ რა ხდება. ჩემი საათი აჩვენებს ზუსტად 12 საათს. ესე ჯობია. ღამის 12 საათია ეხლა. დღევანდელი ეპიზოდის თემა არის ძალიან საინტერესო ყველა ჩვენგანისთვის. რა ვაკეთოთ ღამე? სად წავიდეთ? რა ვჭამოთ? რომელი დაწესებულებები არის ღია, რომელი არ არის ღია და ასე შემდეგ. სად გავერთოთ თავისთავად? ამ ყველაფერს გამოვიძიებთ დღევანდელ სერიაში. ესე იგი, ვარიანტი ნომერი 1, ჭამას მას რაც შეეხება. ყველაფერსო თავი დავანებოთ 24 საათის განმავლობაში სააკაძის მოედანზე არსებული საშაურმეები ხომ ყოველთვის თქვენ განკარგულებაშია. ვარიანტი მეორე, გარანტირებული 24 საათის განმავლობაში ეგ ხომ ნაღდათ ვიცით რომ ტრაფიკოების დრაივები მუშაობს. წავედით. გამარჯობა, ძალიან ხშია. მე მინდა ძალიან დიდი ბურგერი. ძალიან დიდი ბურგერი მინდა. ვარიანტი მესამე. შარდენი ლესელიძის მიმდებარე ტერიტორიაზე არსებული სახინკლეები, რომელიც გვიანობამდე ან 24 საათი მუშაობენ. ერთ-ერთი გამორჩეული არის ფასანაური. მადლობა. მე მგონი ცოტა ბევრი მომივიდა ერთი ადამიანისთვის. თუ კიდე სენტიმენტალურად ჩამთვალეთ, მარა თბილისში ღამესეირნობა მარტო აი ამის გამო ვირს. კიდე ერთი მშვენიერი ადგილი, რომელიც გვიანობამდე მუშაობს, სადღაც 2 საათამდე და ამიტომ ჩვენი ინტერესის სფეროა, არის ბარი მეობა, რომელშიც შესანიშნავ დროს გაატარებთ, გემრიელად მიირთმევთ და დაგეთ. ანუ გაერთობთ რა. წამო. კიდე ერთი ვარიანტი. გემრიელი ბურგერების რესტორანი, ბურგერ ბარი, რომელიც სადღაც 2 საათამდე მუშაობს და ამიტომ ესეც ჩვენი ინტერესის სფეროა. წამო. და ცუდი რამე, აღამე მარტო სეირნობა. საღამოს კარდიო აჯანს აღებს. და ხალხიც არ არის. გამონაბოლქვის სუნი არ არის. ხო ეს არის, ხო მარტო ის გინდოდა. ეს დასაცა თანაც პატარა მინდოდა. დაგვიმარჯოს. ხო, კარგად გაიხარ. ასეთი კეთე გაგიკეთე. ღამის ფილისის კიდევ ერთი უდიდესი სიამოვნება. არავით არის საცობები. ბოლოს და ბოლოს ღამე მოდიალით მოგბეზდებათ. ერთი მეგობარი ყოველთვის არსებობს, რომელსაც ღამის საათებში აქვს სახში პარტი. გილოცავ!